გადატვირთული სასამართლოები და ბიზნეს დავები მედიატორთა ჩართულობით. რა შეცვალმა კანონმა მედიაციის შესახებ და რამდენად ხშირად მიმართავს ბიზნესი დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ გზას. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში ჩემი თანაწამყვანი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი ნიკა ნანუაშვილია. მოგესალმები, ჩვენს კითხვებს კი მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ყანდაშვილი უპასუხებს. გამარჯობათ და მადლობა გადაცემის მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ნიკა ირაკლი, მივესალმებით მაყურებელს. გასული წლის ბოლოს მნიშვნელოვანი კანონი იქნა მიღებული მედიაციის შესახებ, რომელიც წელს უკვე ძალას შევიდა და ამოქმედა. ამ კანონის მიხედვით მედიაციის მიმართულებით მთელი რიგი სიახლეებია შემოთავაზებული, ისევე როგორც ამ კანონისვე საფუძველზე შეიქმნა მედიატორთა ასოციაცია. მოკლედ ვაუხსნათ ჩვენ მაყურებელს, რა არის მედიაცია? ეს არის მოდავე მხარეთა ერთგვარი მომრიგებლური პროცედურა, რომელიც მიმდინარეობს სასამართლოს ჩარევის, მოსამართლის ჩარევის გარეშე. რა სიახლეები შემოგთავაზა ახალმა მიღებულმა კანონმა და უკვე შემდგომში ვისაუბროთ მედიატორთა ასოციაციის როლზე ამ სიახლეების განხორციელების პროცესში. გისმენთ. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა უპირველესად გადაცემაში მოწვევისთვის. მართლაც ძალზედ აქტუალურ საკითხზე სასაუბროთ, როგორც გაჟღერდა მედიაცია და ბიზნესი, თუმცა მოდით ვთქვათ, ზოგადად ძალზედ აქტუალური საკითხია მედიაცია, როგორც დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმი სოციუმისთვის და დავაში მყოფი პირებისათვის. ბატონო ნიკა, აბსოლუტურად მართებულად ბრძანეთ, 2020-ის 1 იანვარს ამოქმედა კანონი მედიაციის შესახებ, ასევე აბსოლუტურად მართებულია, რომ ძალზედ მნიშვნელოვანი არის ეს კანონი. მე ვიტყოდი, ერთ-ერთი უპრეცედენტო კანონი არის ბოლო ათწლეულის მანძილზე, რაც კი არის საქართველოში მიღებული და რატო. აღნიშნული საკანონმდებლო აქტი იძლევა საშუალებას, რომ მხარეებმა თავად ერთმანეთს შორის მიმდინარე კონფლიქტური სიტუაცია მართონ და მივიდნენ გადაწყვეტილებამდე და თავად მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც მათ ინტერესზე არის მორგებული. კონსენსუსის საფუძველზე. შეთანხმების საფუძველზე. მედიატორი თავისი მხრივ არის მომზადებული პიროვნება, ადამიანი, რომელიც არის მახასიათებელი იმ უნარებით, რა უნარებიც ეხმარება კონფლიქტის მხარეებს, რომ დასხდნენ აი ესეთ მრგვალი მაგიდის გარშემო და ეცადონ ნაბიჯ-ნაბიჯ შეთანხმებისკენ. სვლა გარკვეული ამ შემთხვევაში პოზიციების შეთანხმება ერთი მეორესთან და მიღება იმ ორივე მხარისთვის სასარგებლო, მათ ინტერესზე მორგებულ და ხვალინდელი ურთიერთობის გაგრძელების საფუძველ გადაწყვეტილებაზე. თქვენ აღნიშნეთ რა ცვლილებები შესთავაზა კანონმა. მოგახსენებთ ახლავე, კანონის საფუძველზე, მედიაციის კანონის საფუძველზე ჩვენ გვაქვს მედიაციის ორი ფორმა და ორი მიმართულება. ერთი ეს არის სასამართლო მედიაცია და მეორე ეს არის არასასამართლო, სხვა სიტყვებით შეიძლება ითქვას კერძო მედიაცია, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, შემიძლია აქვე მოგახსენოთ და მე ამ თემატიკას გავშლით. რა სხვაობაა ამ ორ შორის და რას ვთავაზობთ ამ შემთხვევაში სოციუმს, ფიზიკურ პირებს, იურიდიულ პირებს ამ ორი ფორმის გამოყენების კუთხით. ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო საზოგადოება, მაყურებელს მიმართავ, თქვენ თუ გაქვთ დავა მიმდინარე სასამართლოში, სამართალწარმოებაში, შემიძლია მოგახსენოთ, რომ 1 იანვრიდან გაქვთ საშუალება შეაჩეროთ სამართალწარმოება სასამართლოში და მოსამართლეს სთხოვოთ თქვენი დავის გადამისამართება მედიაციაში, სასამართლო მედიაციაში. მეორე მხრივ, თქვენ თუ წარმოგეშვათ კონფლიქტი, განსაკუთრებით ბიზნესისთვის არის ძალზედ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბიზნესი ყოველთვის არის ორიენტირებული კონფლიქტს გვერდია უაროს, კონფლიქტის მიზნებისთვის ნაკლები დრო დახარჯოს, ნაკლები ფინანსები დახარჯოს, იყოს კონფიდენციალური პროცესის მონაწილე, რომ ბიზნესის გარეთ არ გავიდეს ეს კონფლიქტური სიტუაცია, რაც შეიძლება ბიზნესს გააჩნდეს. გაქვთ საშუალება, რომ სასამართლოსთვის მიმართვის გარეშეც, კერძო მედიაციის გამოყენებით თავად შეარჩიოთ თქვენთვის სანდო ორივე მხარისთვის. ამ შემთხვევაში გამოცდილების მატარებელი მედიატორი მასთან მიაღწიოთ შეთანხმებას მეორე მხარესთან, რა თქმა უნდა, მედიატორის დახმარებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე, რასაც კანონის დავაზობს, რომ სასამართლო მედიაცია იქნება ეს მხარეების ჩართულობით თუ არასასამართლო მედიაცია, მიღწეული შეთანხმება თუ კანონთან შესაბამისია და აღსრულებადი არის, გვაქვს მხარეებს, კონფლიქტის მხარეებს შესაძლებლობა, რომ სასამართლოს მიმართოთ და მისი დადასტურება, აღსრულება და აქტად ვახსნათ. ჩაგერთვებით თუ შეიძლება, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მედიაცია საქართველოში ისტორიული საკმაოდ ღრმა ფესვები აქვს, ტრადიცია და გამოცდილება გვაქვს ამისი და შეიძლება ვთქვათ, რომ კარგად დავიწყებული ახალი ამბავია. თქვენ რაც ბრძანეთ, მე მომეჩვენაო გამოკვეთილი უპირატესობა სხვა უპირატესობებთან ერთად მედიაციისა შეიძლება იყოს დრო დავის გადაწყვეტის დრო. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ობიექტურად პრობლემაა სასამართლოში საქმეთა განხილვის გაჭიანურებული ვადები.
აბსოლუტურად გეთანხმებით, იმაშიც გეთანხმებით, რომ კარგად დავიწყებული ძველი არის ყოველივე ახალი შეიძლება ასე თქვა ძირითად შემთხვევაში და მე ძალიან მიხარია და ყველა მედიატორს ახარებს ის რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს ისტორიულად, ტრადიციულად ძალზედ კარგი საფუძვლები იმისა, რასაც ქვია იგივე შემოთანხმებელი პროცედურების გზით საკითხთა რეგულირების, თუმცა ალბათ ამეთანხმებით გაწყვეტინებთ სავალდებულო საარჩევნო რეკლამაზე უნდა გავიდეთ, არ გადართოთ რამდენიმე წუთში ისევ ეთერში ვართ. საუბრობდით თუ რა უპირატესობაა მედიაციის მიზნებისათვის დროის ფაქტორი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამომდინარე იქიდან, რომ სასამართლო მედიაციის მიზნებისათვის მხარეებს აქვთ შესაძლებლობა ერთმანეთს შორის არსებული კონფლიქტური სიტუაცია მოკლე დროში დაასრულოს. კერძოდ 45 დღიანი ვადა არის გათვალისწინებული. აქვე მოდით აღვნიშნოთ და უთხრათ მაყურებელს, რომ კერძო მედიაციაში მხარეები თავად ათანხმებენ მედიატორთან თუ რა ვადაში ესახებათ, რომ შეუულიათ მიაღწიონ შეთანხმება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ნამდვილად ბატონო ნიკა თქვენი აბსოლუტურად სწორი კითხვა იყო, დრო ეს არის უდიდესი უპირატესობა მედიაციისთვის მახასიათებელი. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მე როგორც ამოვიკითხე ახლად მიღებულ კანონში, არსებობს შესაძლებლობა, სამართლებრივი შესაძლებლობა მიღწეული შეთანხმება ახსოვდეს მათ შორის სასამართლო ძალით. რა ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი შეიძლება იყოს ხშირ შემთხვევაში. ამაზე რას იტყვით? ახლა მოგახსენებთ, ძალზედ მნიშვნელოვანი ინოვაცია კანონიდან გამომდინარე, როგორც სასამართლო მედიაციაში მიღწეული, ასევე არასასამართლო მედიაციაში მიღწეული შეთანხმება მხარეებს შეუძლიათ რომ დაადასტურონ. სასამართლო მედიაციაში მიღწეული შეთანხმების სასამართლოს მხრიდან დადასტურება არ არის სიახლე. მაგრამ აი პირველი ანიდან კერძო მედიაციაში სასამართლოში მიმართვის გარეშე თუ მხარეები მედიატორთან უკვე განახორციელებენ მედიაციას და მიაღწევენ შეთანხმებას, მათაც აქვთ შესაძლებლობა რომ მიმართონ სასამართლოს და ითხოვონ აღნიშნული შეთანხმების დადასტურება. სიამაყით შეგვიძლია მედიატორთა ასოციაციას ვამცნოთ საზოგადოებას, რომ 8 სექტემბერს შედგა ისტორიაში პირველად კანონის ამოქმედებიდან პირველად და იწერებ მართლაც მედიაციის ისტორია დღევანდელ საქართველოში და კერძო მედიაციის განვითარებისთვის უკვე გვაქვს პირველი შემთხვევა, როცა ორმა სუბიექტმა კონფლიქტის გადაწყვეტის მექანიზმად და პლატფორმად არა სასამართლო, არამედ კერძო მედიაცია შეარჩია, შეთანხმდა მედიატორზე, მიაღწია შეთანხმებას და მიმართა შემდგომ უკვე მიღწეული შეთანხმების დასადასტურებლად სასამართლოს დადასტურდა. გვაზღებს იმისაგან, რომ მიღწეული შეთანხმებისგან განსხვავებულად თუ გადაიფიქრა რომელიმე მხარემ, უკვე ჩვენ შეგვიძლია ჩავთოთ სასამართლო და იძლევითი აღსრულება, რომელიც მიღწეულ შეთანხმებას რეალიზაციას მოახდენს. ჩვენ საუბრის დასაწყისში ვახსენეთ მედიატორთა ასოციაცია, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, თქვენ ხელმძღვანელობთ და მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს მედიატორთა ასოციაციას მედიაციის პრაქტიკის განვითარებაში. რა კონკრეტული ფუნქციები, რა დატვირთვა აქვს ამ ასოციაციას და რას აკეთებს? გიდასტურებთ, კანონის საფუძველზე შეიქმნა საქართველოს მედიატორთა ასოციაცია, რომელიც გახლავთ ერთგვარი ქოლგა ორგანიზაცია საქართველოში ყველა ლიცენზირებული ამ შემთხვევაში მედიატორის. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მედიაციის როგორც დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმის პოპულარიზაციას ანხორციელებს, არეგულირებს მედიატორთა პროფესიაში შემოსვლის სტანდარტებს, ისევე როგორც მედიატორთა პროფესიული საქმიანობის ეთიკურ სტანდარტებს და ანხორციელებს ამ შემთხვევაში როგორც სასამართლო მედიაციის, ასევე კერძო მედიაციის მიმართულებით საუკეთესო ევროპული სტანდარტების დანერგვას და სოციუმისთვის მედიატორების გამოყენებით შეთავაზებას. ერთი კითხვა მაქვს, თუ 45 დღეში ვერ მოხერხდება შეთანხმება მხარეებს შორის ამ შემთხვევაში რა ხდება? აუცილებლად უნდა უთხრათ მსმენელს და მაყურებელს, რომ მედიაციაში შეთანხმების მიღწევა არის თქვენი ნება. ეს არის ნებაყოფლობითი პროცესი მხარეების. თუ შეთანხმებას ვერ მივაღწევთ, სასამართლო მედიაციის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ერთჯერადად იმავე ვადით გავაგრძელოთ, ხოლო თუ ვერ მიიღწა შეთანხმება, ჩვენ გვაქვს კანონით გარანტირებული სასამართლოში დაბრუნების შესაძლებლობა, ისევე როგორც უფრო მეტიც კერძო მედიაციაში რა ვადაზეც ჩვენ შევთანხმდებით და ცდილობამ თუ ვერ მიიღო მოგწა შედეგი, ვერ შევთანხმდით, ჩვენ ასევე არ გვეზღუდება უფლება შემდგომ სასამართლოს მიმართოთ და უფრო მეტიც კერძო მედიაციაში მხარეთა მხრიდან ცდილობა იმისა, რომ მიაღწიონ შეთანხმებას, მათ სამართლებრივ ტერმინს გამოვიყენებ, ხანდაზმულობის ვადას რისკი არ იქნება. ანუ კონკრეტულ ვადაში, რა ვადაშიც შეუძლიათ ესა თუ ის საკითხი გაასაჩივრონ, აი ეს პერიოდი მარტივად რომ ამეხსნა სოციუმისთვის, ანუ ხანდაზმულობისა და ჩერდება თუ მხარეები მიმართავენ კერძო მედიაციას, ანუ დაზღვეულები არიან. ყოველ მხრივ და გარანტირება არის ერთისა, რომ უნდა ვცადოთ მედიაცია და იქნებ მივაღწიოთ შეთანხმებას. თქვენ იმდენად კარგად და მომხიბვლად აღწერეთ მედიაცია და მთელი ეს პროცესი და იმდენად კარგი საქმე ობიექტურად, სავარაუდოდ არაერთ ადამიანს გაუჩნდება სურვილი იყოს მედიატორი.
რა მჭირდება და როგორ გავხდე იმისათვის რომ ვიყო მედიატორი, როგორ გავხდე და მედიატორი. მათ შორის ერთ საკითხსაც დავამატებთ თქვენის ნებართვით გარდა აღნიშნული, თუმცა თქვენი კითხვით დავიწყებთ მოქმედი კანონით მედიატორი შეიძლება იყოს ნებისმიერი პირი, პროფესიული ნიშნით არ არის შეზღუდვა, ეს ევროპული სტანდარტი არის. ეკონომისტობა აუცილებელია. არავითარ შემთხვევაში, უბრალოდ ინტერესის მატარებელმა პირმა უნდა დააკმაყოფილოს კანონის მოთხოვნები, კერძოდ უნდა იყოს ქვედუნარიანი, ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს ნასამართლები და უნდა გაიაროს მედიატორთა ასოციაციის მიერ დამტკიცებული სერტიფიცირების წესი პროგრამა. ჩვენ აღნიშნული მიმართულებით ძალზედ მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს და ამ თანამშრომლობის ფორმატში ევროკავშირის და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით, ევროპულ სტანდარტებზე დაყრდნობით და ევროპელი ექსპერტების ჩართულობით, გამომდინარე იქიდან რომ სიახლე არის და პირველად ხდება აღნიშნული სტანდარტების შემუშავება, ევროპულ საუკეთესო გამოცდილებას დავიფუძნეთ და დავამტკიცეთ უკვე სერტიფიცირების პროგრამა, რომელი პროგრამის გავლის შემდგომ უკვე ადამიანი შეიძლება გახდეს მედიატორი და ერთი დეტალიც მინდოდა დამემატებინა, რომ საზოგადოებას ვამცნოთ, რომ ჩვენ მიმდინარე პროექტი გვაქვს, აუცილებლად მინდა რომ იცოდეს საზოგადოებამ, COVID-19-დან მარტი, აპრილი, მაისის თვეებში შრომით ურთიერთობებში დაზარალებულ პირებს, ვიმეორებ COVID-19-დან გამომდინარე შრომით ურთიერთობებში დამსაქმებელსა და დასაქმებელს თუ წარმოეშვა კონფლიქტური სიტუაცია, მათ თავაზობთ პრო ბონო უფასო მედიაციას ოქტომბრის ჩათვლით. ამ კატეგორიის ზავებიდან გამომდინარე შეუძლიათ მომართონ მედიატორთა ასოციაციას და პრო ბონო უფასო მედიაცია მიიღონ. შვენიერია. მე ვფიქრობ, საკმაოდ დიდი პოპულარობის მოპოვების პოტენციალი აქვს ამ საქმეს, ასაც თქვენ ემსახურებით. ნახოთ. ერთ დავზენდი რომ ჩვენ გვაქვს უკვე შესაძლებლობა მხარეებს რომ ჩვენი შეხედულობით, ჩვენი ხელით თავად გადავწყვიტოთ ჩვენივე სამართლებრივი პრობლემა. რაც ყველაზე კაი გადაწყვეტილება, დავზოგოთ ხარჯი, ფინანსები, დრო და რაც ყველაზე მთავარი არის, ვიყოთ კმაყოფილები იმ შედეგით, რასაც ჩვენ ხელს მოვაწერთ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის გისურვებთ წარმატებებს. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. მადლობ ყურადღებისთვის, ნახვამდის.